თანხმებოდი ესეთი ინტერპრეტაციას ვეთანხმებინათიას, იმიტომ მე სულ სხვა გვარად დავინახე, სულ სხვა გვარ ჭრილში დავინახე ეს ყველაფერი და არ იყო ეს კონტექსტი. ამაზე შეიძლება ვიდავოთ, მაგრამ სულ არსებით სხვა რაღაცა საუბრობ. ჩვენ გვაქვს საბიუჯეტო დაწესებულება, რომელიც ძირითადი მიზანი მიუხედავად იმისა, ხო ტელევიზიის დებულების სტატუსში იცით რა წერია, ხო? უპირველეს ყოვლისა საზოგადოების ინფორმირება და ესე შემდეგ. რეალურად რომ მიუდგე მეორე მხრით, არა? ვლადო მახსენელო სხვა უწყებას შეადარა. აბსოლუტური უფლება აქვს ამის გაკეთებისა, იმიტომ ყველაზე ცუდ დღეში ამ შემთხვევაში შეიძლება აიღოთ აჭარის ტელევიზიის თანამშრომელები პირობითად, ხო? მიუხედავად იმისა, რომ უამრავი პრეტენზია ჰქონდეს შეიძლება რომელიმე კონკრეტულ თანამშრომელთან ან ჯგუფთან. აქ საუბარია თვითონ დამოკიდებულებაზე, სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე. როდესაც 7 წლის განმავლობაში უკაცრავად 7 წელი 2004 წლის შემდეგ ამაზეა საუბარი და არ გადადგმულა წინ არც ერთი ნაბიჯი გარდა იმისა რომ ყოველწლიურად ამატებენ ერთ წელს არა 2007 წელში არამედ 2008 წელში არამედ ახლა მაშინ მე ვიტყვი იცი ბარი ჩავწეროთ 2015 წელი იმიტომ ჯერ იყო 2012 წელი რაღაც პროგრამის მე ახლა ამბობენ 2015 წელში დამთავრდება წარმატებით ყველა რეფორმა ალბათ ეს რეფორმის ნაწილი იყოს თორა ესე თუ დაუწყებთ ახლა საუბარს იყო დემოკრატიის ერთი ტალღა დემოკრატიის მეორე ტალღა თუ ჩვენ გვინდა სივრცე გავხსნათ მაშინ ეს უნდა გავაკეთოთ ანუ ეს სტატუსი უნდა გადაწყვიტოთ ამაყურებას მოვისმინოთ გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ საღამოშიდობისა საღამოშიდობისა აი თქვენ რესპონდენტებს უსმენ და ზოგიერთი აზრი მომეწონა მაგრამ პირადად ჩემი განწყობილება როგორია ეხლა ტელევიზია ხალხმა თვითონ უნდა განსაზღვროს ჩემი აზრი არის რომ იკითხე ერთმა სხვათა შორის დარეკა ნორმალურია თუ არაო აი უნდა მეკითხა რომელია ნორმალური დაუშვათ ну არის ბევრი ნორმალური ტელევიზია მიმაჩნია მე მაყურებლის სტატუსით ლაბარაკობ მიმაჩნია რომ იქ ინფორმაცია უნდა მივიღო ზოგი ერთობა ზოგი რაღაცას ხდება ზოგი რაღაცას შეიძლება დაკმაყოფილებ თუ არა თქვენ აჭარის ტელევიზიის ამჟამინდელი სტატუსი მე იურიდიულ მხარეს არ ლაბარაკობ მაგრამ აი ხანძარია სადმე რაღაც გახდა ინფორმაცია ხო ესე იგი ცოტა ესეთი რამე მენიშნა რომ ტელევიზიაზე არ არის საუბარი არამედ არის ტელევიზიის საუბრობ ტელევიზიის სტატუსზე საუბრობთ არა გაუქმებაზე თქვენ ან თქვა გაკმაყოფილებთ თუ არ გაუქმებთ აი ზუსტად ხო ბატონო ჯაბა რა შეიძლება საქმე იცით ვის ჭირდება დაუშვა თქვენ ტელევიზიას მიაღოლებენ დესერტად ბაბადია რუსული სიტყვისთვის ვაკ ტელევიზიას ესეც უნდა იცოთ ეს არ არის ტელევიზია რომელიც ფინანსდება ბიუჯეტიდან დიდი მადლობა თქვენ რომ გამოხადეთ თქვენი მოსაზრება და ბატონო ბესიკ როგორ ფიქრობთ ანუ შეიძლება იყოს ერთდროულად საჯარო მოხელე და იმდროულად ჟურნალისტი ძალიან რთულია ცოტა ისეთი კითხვა მე მგონი ჩვენ არა ეს ფაქტია ხო აჭარის ტელევიზიაში და სწორედ ამიტომ განიხილა ეს ასე მაგრამ მე მაქ მე ვქმნი პროდუქციას რომელსაც ახულობს ხალხი რომელიც შეგიძლიათ ნახოთ თქვენს შესაბამისად მიიღოთ გადაწყვეტილება შესაძლებელია თუ არა ამ სტატუსში ამ პირობებში ღირებული და მართლაც საჭირო და მნიშვნელოვანი პროექტის და პროდუქტის შექმნა. მე საკუთარ გადაცემაზე საუბარი მე აპატეთ, მაგრამ მიჭირს, მაგრამ მე მოვიყვანე მაგალითად ისეთი გადაცემები, ისეთი პროდუქტები სატელევიზიო, რომელსაც ქართულ სატელევიზიო სივრცეში ანალოგი მართლა არ არის. და ეს ნიშნავს იმას, რომ ღირებული. გასაგებია, მაგრამ თუ გადავხედავ საინფორმაციო სამსახურსაც, იცით რა, ისევ ქალბატონათიას და სესხები კიდევ გავიხსენებ, რომ სულ აი ამ იმის გამო რომ აჭარის ტელევიზია არის აჭარის მთავრობის საქვეუწყებო დაწესებულება, აჭარის ტელევიზიის მიერ გაშუქებული ინფორმაცია ყოველთვის გება რა თქმა უნდა ეჭქვეშ. ნახეთ ყველა საინფორმაციო გამოშვება, ნახეთ ბალანსი, ნახეთ თემატიკა, არის თუ არა რეგიონი დაინტერესება, აი ბატონი ავთო დღეს ძალიან პატივცემ მის აზრს, ძალიან პატივცემ მის აზრს, მაგრამ ბატონ ავთოს უნდა ვკითხო, როდის ნახა ბოლოს აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვება და გაიგო თუ არა კვირიკეს ახალი ამბები, დანის პარაულის ახალი ამბები, იმიტომ რომ გარდა საინფორმაციო სამსახურისა დილის გადაცემა, რომელიც ინტენსიურად მოძრაობს აჭარის რაიონებში და ინტენსიურად აშუქებს იქ მიმდინარე პროცესებს და მოვლენებს. და მაგრამ იცი რა ჯაბა, და იმ ადამიანებსაც მოდი დაუტოვოთ თავისუფლება და არჩევანის უფლება, ვისაც აინტერესებს ვენესუელაში კატების სილამაზის კონკურსზე რა მოხდა რა. იცით რა, იმიტომ
ბატონ ავთოს რაღაც არ მოწონს, ასე არ არის. მაშინ თუ რეგიონები კარგად არის, მაშინ რატომ არ არის ყველაფერი კარგად? ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, რომ ყველაფერი კარგადა. გასაგებია, რომ აჭარის ტელევიზიის სტატუსი არის გადასაწყვეტი. ჩვენ მე არ მინდა ისე გამოვიდეს ახლა, რომ მე ვამბობ თითქოს მე ვიცავდე კბილებით იმას, რომ აი სტატუს საქვე უწყებოდ დაწესებულებისა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მე ისე როგორც ჩვენ ბევრი თანამშრომელი და ბევრი მეგობარი, რომელიც აჭარის ტელევიზიაში მუშაობს, ვართ მომხრე იმისა, რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს სტატუსის პრობლემა. ვემხრობი მე პირადად მაგალითად რეგიონალურ მაუწყებლის სტატუს ვემხრობი, იმიტომ რომ საკუთ მისაღებია ამ შემთხვევაში შენარჩუნდება ტელევიზია, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ ტელევიზია გაიყიდება, ბატონო ასლან თქვენი პოზიციიდან გამომდინარე მინდა გითხრათ, ისევ დადგება კითხვა, ვინ შეიძლება ამ ტელევიზიას, ხო? და გაჩნდება ისევ ის დაეჭების მომენტები, ვინ შეიძლება გასაგებია, არ დაიხარჯება ხალხის ფული, თუმცა ისეთივე როგორც ხუები ამბობენ, ისეთივე არ ხარჯება, რომელსაც უბრალოდ გადართავ ამ შემთხვევაში გეცოდინება, ხო? მე მეორე, თუ ვინმე იყიდის აჭარის ტელევიზიას, ნორმალური მედია მენეჯერი ჩავთვლის, რომ აჭარის ტელევიზია ბათუმში და აქ ადგილზე არარენტაბელური იქნება, მომგებიანი არ არის ტელევიზია ადგილზე, ხო? შესაბამისად ამხელა სტაფით, ამხელა ტექნიკურ მატერიალურ ტექნიკური ბაზით, შესაბამისად ეს ტელევიზია აჭარას აღარ ექნება. ის მედია მენეჯერი ადგება წაიღებს ამ ტელევიზიას, იქ სადაც რენტაბელურია. არ გინდა იხადოს ამ ტელევიზიაში. არ გინდა უნდა მივიღოთ სტატუსი, უნდა მოხდეს სტატუსის გასაზრდა. ასე მოხდეს ეს გამოკითხვა საზოგადოებებში. იცით რა, ბატონი გენო და გეტყვით ხო, ბატონი გენო მაგალითად და დემოკრატიის ინსტიტუტმა ჩაატარეს ეს გამოკითხვა, რომელსაც დადო. გასაგებია, მაგრამ დაიდო რაღაც შედეგი 75%, ნუ გამოკითხვის წარმოების და შედგენის სტრუქტურა შეთავაზდას მოიხსენება, მოსამოდელო ჯგუფი დგება და ამის მიხედვით შეიძლება პლუს მინუს რაღაც მაქსიმუმ 5%-იან სტომილებით ვისაუბროთ. საერთო შედეგზე, ხო? 75% მაჩვენა ამ კლევის მიხედვით, რომ უდა ერთ იქნება თუ არა ეს გამოსავალი. მოდით ახლა მოусმინოთ გენო გელაძეს, დემოკრატიის ინსტიტუტის ხელმძღვანელს, ისე ხა ჩვენ სატელეფონო ხაზზე ჩავრთეთ. გისმენთ ბატონო გენოს აღმოჩენებისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გისმენთ მაყურებელს ესე გვიან. მე ახო არ შეიძლება ამაზე შევაფასო მთელი თქვენი გადაცემის პერიოდი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრ რაღაცაზე მინდა პრინციპში რომ ვისაუბრო, მაგრამ მაინც გამიკვირდა ეხა სიმართლესაც ესოს, იმიტომ რომ არანაირად არ თვითქვია და ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ ეს კლევა და მსგავსი კლევა არ ფინანსდებოდა და არც ევანდელი შეხვედრა, არც ერთი დონორი ორგანიზაციის მიერ. ეს თქვენი აქტივობა ჩვეულებრივი უკაცრავად თქვენი არმესმით ამ ძალიან მოკლედ კითხეთ რო ჩვენ პოზიციას, ასე ვიკვირ ძალიან გაღიზიანება, რატო გამოწვია ამან იგივე ღიზიანება ბატონო გენო. არა, ეს ამ ტელევიზიის წარმომადგენლებიდან და გეტყვი რატო? ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენ უკვე წელიწად ნახევარია, ასე ვთქვათ, მისნაცვლის სახელთან ვითხოვთ, რომ ეს ხო რეგიონული მაუწყებელი და ყველაფერი აქედან მიყვავს. ანუ რაც შეიძლება გავეკეთებინა? ვითხოვეთ, დავუშვათ ყველა დონეზე ამისი ლობირება, კანონპროექტის დონეზე, კვლევის დონეზე, ტელევიზიის თანამშრომლების გააქტიურება. უნდათ ღია ეთერის მოწყობა, საჯარო დებატების მოწყობა, მაგრამ ეს ყველაფერი გამოვიდა ისე, რომ მაინც სამოქალაქო აქტივობის დონეზე დარჩა. ანუ სამთავრო პოზიცია მიხსენებათ, რომ ოფიციალურად არაცხადებენ იმას დოკუმენტების დონეზე, თუ რა უნდა დაჭარეს ტელევიზია რადიოსგან, ანუ ბოლო უნდათ კი რეგიონ საზოგადოებრივი მოწყობელი. ჩვენ კვლევების დროს ისინი ამას აფიქსირებდნენ, კი ბატონ, მართლა ესე იყო, რომ ისინი ეთანხმებოდნენ რეგიონ მოწყობელს, მაგრამ სამსუხარო სამთავრობო უწყებში გაგზავნილ წერილებიდან არც ერთიდან არ მოვიდა პასუხი, არც ერთიდან. თუ ისინი რას ფიქრობდნენ? გასაგებია, რომ შეიძლება კანონპროექტი გაგზავნოს, მაგრამ როცა არც ერთ სახელმწიფო ორგანო არ გამოხატავს პოზიციას დოკუმენტალურად, ანუ დასკვნისხობ წერილის გაგზავნა, თუ გაგზავნილია მთავრობას ესეთი კორესპონდენცია, ეს რატოა საიდუმლო, ხო? ანუ თუ კი გააგზავნო 2008 წელში საქართველოს მთავრობაში ინიციატივა, რეკომენდაცია თუ რა წინადადება აჭარის მთავრობამ, ეს რატო გახდა საიდუმლო დოკუმენტი წარმოუდგენელია უბრალოდ, ხო? და დღეს მიიღეთ თქვენ ხო პასუხები მთავრობისგან, ასე უმაღლესი საბჭოსგან? არა, გამოვითხოვეთ 10 წელში, ბოლო 6 წლის შესული და გასული კორესპონდენცია მთავრობაში და უმაღლეს საბჭოში. მიიღეთ პასუხი, რომ გავს ამ თემაზე არც დოკუმენტი არ შესულა, არც გასულა. ეს კარგია, ცუდი, ცუდია, მაგრამ თუ არ წელდა დოკუმენტი და არ გასაჯაროვდა, ეს უფრო ცუდია, იმიტომ რომ გამოდის, რომ სხვა ცალკე ფლანგზე ერთ და იგივე საქმისთვის ვიუძით, ესე რომ მთავრობა თვითონ ცდილობს რაღაც გააკეთოს, ჩვენ ამ შემთხვევაში რაღაც აჭირეყო მაშინ კვლევების და კანონპროექტის გაკეთება, ხო? და მაინც უფრო მიკვირეს, რომ რატო აღიქვამს ამას ტელევიზია რაღაცა პროტესტად, პირიქით, თუ კარგად ჩავხედავთ და წერა მალხაისაურობდა სამართლებრივად, ხო, მართლა ხო არ ბნელა ხალხო, არა ხა ის რომ აჭარის მთავრობას გავცი დეპარტამენტის შექმნის უფლება არ ქონდა, არ ამგონია რომ ეს ახალი იურისტები ძალიან დიდი საკამოს თემა იყო. ის რომ ახალ სანებართვო მოწმობა და ლიცენზია სხვადასხვა რამეა, ესე თალკი ამბავი ახლა მე ვერ ვიკამათებ, იმიტომ რომ მართლა არ მეც უბრალოდ თქვენი ხმა, ხო ვიზუალურად ხედავ რომ რაღაც მაგინდა. არ გესმით ბატონო გენო, ჩვენი ხმა.
გესმით ბატონო კენი ჩვენი ხმა. დიდი მადლობა მე ჩარტვისთვის და რეალიზაცია. ბატონო მე საერთოდ თქვენ თუ ისათქმელი და ეკნებ გუთ. არა ბატონო კენო ჩვენ თუ გესმით ჩემი ხმა პირველ რიგში მინდა შევამოწმო. გესმით ბატონო კენო. ბატონო კენო პირველ რიგში მე მინდა გითხრათ რომ ტელევიზიის თანამშრომლები და არც მე პირადად არ გავღიზიანებული ვარ თქვენს მიერ ჩატარებული კვლევით და თქვენს მიერ გაწეულ სამუშაოზე არანაირი ნეგატიური აზრი ნამდვილად არ გამომიხატავთ. მე აქ სულ სხვა რაღაცაზე იყო საუბარი. მე უბრალოდ ვთქვი რომ იმ ფორმით რა ფორმითაც დღეს გამართა ჭყალებში დებატები პრეს კაფეში ცოტა დებატების ფარგლებს ცილდებოდა. ეს არ იყო დებატი, ეს აღარ იყო დებატი. იქ იყო თავი უნდა გვესაუბრა სტატუსზე, წავედ სარედაქციო პოლიტიკაზე, ვილაპარაკეთ სარედაქციო პოლიტიკაზე, გაგულანძღეს, მოგვაგენეს შეურაცხყოფა, მიგვაგენეს კედელთან კიდევ ერთხელ და ასე შემდეგ. ანუ ყველა მხარეს არ გადაუჭარბებია, მოიცა ასე ვთქვა, შეურაცხყოფა მიაღენეს ისევ და ისევ აჭარის ტელევიზიის თანამშრომლებს დღეს. იქ და შეგიძლიათ ნახოთ ეს ჩანაწერი და ნახავთ შეურაცხყოფა მიაღენეს პირდაპირ, აი პირდაპირ ბოლომდე ვიჯექი, ველოდებოდი სტატუსზე საუბარს, ვისაუბროდით ცალკე ბატონასთან და მივიღეთ რა, საბოლოო ჯამში თქვენი გაშლილი ხელებით ამას ადასტურებდა, როგორც დამთავრდა დღევანდელი დებატები. საერთო ჯამში ჩვენ ვერ მივიღეთ რა. კარგი ბატონგენის მოუსმინეთ. ახლა გამოდის როგორც ორგანიზატორმა მე დავიგე მე გამოდი შეურაცხყოფა იყენება. ხო ეს არასწორია. არა, თქვენ მე ამაზე არ ვამბობ. თქვენ არ დაგიწყეთ, თქვენ კი არ გადანაშაულებთ ამაში უბრალოდ აი ამ ფორმით ვერ მივიღეთ შედეგი. ანუ ახალი ფორმა მოსაძებენ რაღაც, ხო ბატონგენო? არა, ფორმა მე შეგვიძლია ხოლმე შევთანხმდეთ, ხო? ის რომ სამთავრობო ორგანოები პოზიციას ამაზე ოფიციალურად არ გამოხატავენ, თალსახა პრობლემაა, შევთანხმდეთ ამას. ანუ როცა სახელმწიფო ორგანოები გეუბნებიან რომ თითრა ჩვენ გასაგებია, მაგრამ ეს ხომ არ არის იმის საფუძველი, რომ აჭარის ტელევიზიის თანამშრომლები ზედმიწევი ყოველთვის და თანამდებობას ლანძღვის გამოხატვა. ეს დაგვრჩენილი ყველა მონაწილეში მე პირადად ვთქვი, რომ ეს საუბრო მხოლოდან ხო სტატუს თემაზე. თუ ვიღაც ეხა აი ამ ზღვარს გადადიოდა, ისიც როგორი სიტუაცია ეხა დებატებში, როგორც ღია ეთერში, ასევე დისკუსიაზე, რომ ამის გაკონტროლება ძალიან კარგი. გასაგებია ბატონო კენო, დიდი მადლობა, რომ გამოხატეთ თქვენი მოსაზრება ჩვენს ეთერში. და ბატონო ასე, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა სტატუსი იქნება ყველაზე ოპტიმალური და კარგი ამ ტელევიზიაში? შეცვლის თუ არა სტატუსის შეცვლა სარედაქციო დამოუკიდებლობას? მე არ ამაგ გარანტია, როდესაც გენო მუშაობა დაიწყო მუშაობა ამ საკითხზე, მე დავაფიქსირე მაშინ გამოკითხვის დროს და შეხვედრის დროს წელიწად ნახევარს უკან, რომ არავითარი გარანტია არ ამაგ, რომ აჭარის ტელევიზია ჩამოყალიბდეს, ანუ ეს დეპარტამენტი დღევანდელი მისი სტატუსით გარდაიქმნას და ჩამოყალიბდეს საზოგადო მაუწყებლად, მივიღებთ რაიმე განახლებულ პროდუქტს. ვინაიდან მე მაქ სამწუხარო მაგალითი საქართველოს საზოგადოებრივი ტელევიზიის სახით, სადაც მე ვერ ვღებულობ ინფორმაციას, მე არ მაქვს საშუალება ვიხილო ის პრობლემები, რომელიც საქართველოსში არსებობს. როდესაც მე ლამის იმ გადაცემებს, როდესაც უყურებ საინფორმაციოს და 90% პოზიტივია და ხელისუფლების პოზიტივი. ეს საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ხო, საზოგადოებრივ მაუწყებელზე საუბრობ, იმიტომ რომ ანუ შეიძლება შეცვლეთ არ შეიცვალა სარედაქციო. ბალანსიც კი არა დაცული ხშირ შემთხვევაში. ჩემი საზრით, არ არის ბალანსი დაცული. თუ გავიხსენებთ, როგორ ყალიბდებოდა იქ ბორდი, როგორ ხტებოდა დირექტორის არჩევა, როდესაც კანდიდატები ითხოვდნენ პირდაპირ ეთერში და ბოლო ინფორმაცია, რომელიც ყველანი ვართ მომსწრეები, თქვენაც ბრძანდებოდით იმ შეხვედრაზე, როდესაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ბრძანა, რომ დავით ბაქრაძე, რომ ჩვენ გვინდა, ანუ მოამზადეს ინიციატივა, რომ კანონში საზოგადოებრივი მაუწყებლობის შესახებ შეტანილიყო ცვლილება და აუცილებლად განსაზღვრულიყო, რომ ყოფილიყო პოლიტიკური დებატები და როგორ ამას ეწინააღმდეგო საზოგადოებრივი მაუწყებლობის ხელმძღვანელი. ბატონო ჭანტურია, სასაცილოდ არ ყოფნის, როდესაც დებატები, დისკუსიები, პოლიტიკური ток-შოუები, ეს არის საზოგადოების დაკვეთა. დღეს თქვენ რო გამოკითხვა ჩაატარეთ და ნებისმიერი აჭარის ტელევიზიამაც რო ჩაატაროს გამოკითხვა, საზოგადოება ამას გეტყვის, რომ მე მინდა მქონდეს საშუალება, რომ გამოხატო საკუთარი პოზიცია. მე მინდა მქონდეს საშუალება, რომ პერიოდულად, ახლა შეიძლება ყოველდღე ვერ მოახერხოს, მაგრამ კვირაში ერთხელ შევთავაზო დისკუსია ან დებატი, ამას საზოგადოება მიიღებს და სადისკუსიო სივრცე იყოს. არც ერთი საინფორმაციო საშუალება რამდენიც არ უნდა იყოს დაბალანსებული და რამდენიც არ უნდა დღეს გაზის ტარიფზე რო იყო, აჭარის ტელევიზიამაც გააშუქა, TV25-მაც გააშუქა, როდესაც ერთი სუბიექტი მეუბნება ამ ბოდიში სუბიექტს რო ახსენებ ამ შემთხვევაში, ერთი სუბიექტი მეუბნება, რომ ტარიფი უნდა გაზის არა, სინათლის ტარიფზე ბოდიში 17.3, მეორე სუბიექტი მეუბნება, არა ხალხო, ეს ყველაზე დაბალი ტარიფია.
ანუ რა, ერთი მეუბნება რომ ესე უნდა იყოს, მეორე მეუბნება ესე. მე არგუმენტი არ მომისმენია, მე იქა არავითარი მსჯელობა არ მომისმენია, იმიტომ ორი ადამიანი გამოდის და განსხვავებულ პოზიციას მე. მე მაგალითად ამ შემთხვევაში და ეს მარტო აჭარის პრობლემა ხო არ არის უკვე, არის თელ საქართველოს მასშტაბით ერთი და იგივე ტარიფია. ვთქვათ, იქ სოკართან დაკავშირებით იყო საკითხები, რომ რატო ღირს ეს მრიცხველი ეს. ანუ ეს არის უამრავი პრობლემა, რომელიც საზოგადოებ პოლიტიკას თავი რო გავანებოთ და არჩევნები არ არის. ბატონო ასა, ამაზე დისკუსიები თემატიკა ჩემს გადაცემაში არ არის ხელგანწყობა. არა, არა, მე ბესო. არა, ბესო მე პრობლემები რომლებიც ადამიანებს არ არის. მე მაგაზე აბსოლუტურად მიეწოდოთ ობიექტური დისკუსია. ერთი წუთი ბატონო, უბრალოდ დავასრულებ. ბესო, დავასრულებ. უბრალოდ ვამბობ, აი შეიძლება ვიღაცას არ მოიწონოს პრესკაფეში დისკუსია, ვიღაცას მოიწონოს, შეიძლება თქვათ გენოს ორგანიზებით გამართული დისკუსია არ მოიწონოს. წინაკურაში იყო ჩვენი ორგანიზებით მიწის საკითხი. შეიძლება, მაგრამ ადამიანებს ეძლევათ საშუალება და სხვათა შორის დღეს ამაზე საუბრობდით, რომ გამოხატოს ზოგიერთმა ადამიანმა სამწუხაროდ დისკუსიის კულტურაც არა, იმაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რაღაცა ახლა გენო ვცდილობდა, მე ვცდილობდი რაღაცნაირად ადამიანებს შეჩერება, იმიტომ რომ ერთია შეიძლება შენ საინფორმაციო პოლიტიკაზე ისაუბრო, მაგრამ არ უნდა იყოს შეურაცხყოფილი არა. ანუ შენ შეიძლება მე ბესოს ყოველთვის როდესაც საარჩევნო დებატები მიყავდა, ხტებოდა ბესოს და კრიტიკის საფრთხეში ვატარებდი, მაგრამ ეს არ ნიშნავდა რომ ბესოზე მეთქვას რომ შენ კუთხეში უნდა დაგაყენო და უნდა გაგლახო და არ ვიცი. სხვა ფრაზები გამომიღე. მე საუბრობ იმაზე რომ სივცე უნდა იყოს. მე არა მაქვს გარანტია რომ ხვალე აჭარაში რომ შეიქმნება საზოგადოებრივი მაუწყებელი ბორდის დაკომპლექტება, დირექტორის არჩევა იქნება სამართლიანობის პრინციპზე დაყრდნობით. ამიტომ მე თავიდანვე ვიხადოთ გადასახადი, კიდევ ერთხელ გავამიორებ, არ უნდა მე ვიხადო გადასახადი რა არის მასში გამოსავალი? ხელისუფლების პიარში. მე შეიძლება ვიხადო გადასახადი ჟურნალისტების პიარში, არასამთავრობო ორგანო, საზოგადოების პიარში, მაგრამ კონკრეტულად ხელისუფლების არა. მაშინ მე ვამბობ ერთ რამეს, მაშინ უნდა გაიყიდოს ეს ტელევიზია, ვინც იყიდის, რატომ არ გაიყიდოს? პირობები შეიძლება ჩაიდოს, პირობები შეიძლება ჩაიდოს. არა, ერთი წუთი დავასრულე, ბესო, ძალიან ყურადღებით გისმენდით და იმ ხელმძღვანელმა გადაწყვიტოს რენტაბილობაზე რო იყოს საკითხი, 5 მილიონი, მე არ ამგონია TV25 აქვს საშუალო ბიუჯეტი. არა, მე მგონ და ჭირდება თუ არა ის რაოდენობა რაც ახლა მუშაობს. მე არავინ არ მინდა რომ მუშაობა დავრჩეს, იმიტომ ახლა ყველა არის დასაქმებული. თუ ის გადაწყვეტს რომ ეს რაოდენობა თანამშრომლებს საჭიროა დატიოს ბატონო. თუ ის გადაწყვეტს რომ ესაა საჭირო, მაგრამ დააფინანსოს თვითონ და თუ ამ შემთხვევაში მუშაობს სამაზე. ანუ მედია ბიზნესი, ხო? გამიტარდეს მედია ბიზნესი და რაღაც მომენტზე კი ბატონო რუსტავი ორზე იმედზე საუბრობ, მაგრამ რაღაც მომენტში რაღაც მომენტში ეს ჩაიქრება. რაც შეეხება ახლა გამჭირვალობის საკითხის ვინ იქნება პრობლემა? ეს გამჭირვალობის საკითხი. არ ვიცი, დღეს ის ფრაზაც ითქვა, რომ ხელისუფლება ვიღაცას აყიდებს. მე ბატონო, არ ვიცი, ხელისუფლება იყიდის თუ ასლან ჭანიძე იყიდის. ჯერ პრინციპში ამხელაფული არ ამაქვს თუ იმზე ვიყიდო, მაგრამ მაიც შეიძლება მიოცნება ის. მაგრამ თუ ის იყიდის, ის იყოს პასუხისგებელი. მან გადაიხადოს ფული და მე უკვე ბატონო, მეკნება კულტი იმისათვის არსებობს უბრალოდ გადართ. არ მომწონს ბესოს გადაცემა, გადართ. არ მომწონს საფრთხე გადართ. ბატონო ბესო, და სამაყურებლის მინიონს ის აღარ დახარჯავს მე მგონი. და მაყურებლის შეკითხვა შემოვიდა, ასე მაყურებლის აღეთ ბესო, რა ქვია მინდა კითხო, რამდენი წუთი ეთმობა აჭარის ამბებსო, აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებაში, თუ შეგიძლიათ ამ აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებას, რომელსაც მე ინტენსიურად ყოველდღურად უყურებ და ფაქტობრივად მიმოლი ვარ გარკვეულწილად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემატიკა ჩემ გადაცემა მოგახსენებთ, მაგრამ კიდევ შეიძლება ხელგადის და ძალიან ბევრ თემას ჩვენ ვიღებთ უშუალოდ, ну, ფაქტობრივად თანამშრომლობთ ნიუზრუმთან. საინფორმაციო გამოშვება იწყება რეგიონის ეხლებით და მსრულდება რეგიონის ეხლებით. რაოდენობა ახლა ამდენია, დღეს 2 იყო, გუშინ 5 იყო, გუშინ წინ 10 იყო და დღეს ხვალ 22 იქნება. ასე განსაზღვრული ეს ხო არ არის? არის უბრალოდ მაყურებლის შეკითხვა იყო და ამიტომ რეგიონს ყოველთვის ეთმობა აჭარის ტელევიზიის და მოლოდინი როგორია? და ჩემს გადაცემასაც შეხება, მე პირდაპირ უბრალოდ ვეტყვი ამ ტელემაყურებელს, რომ მე უბრალოდ პირდაპირ ეთმობ ჩადებული მაქვს რუბრიკა ჩემს გადაცემაში, რომელსაც ყველა დამზადებულია საქართველოში, რომელიც პარკებში ჩვენ ვახშუქებთ აჭარაში წარმოებულ პროდუქციას. გარდა ამისა ჩვენ ინტენსიურად საუბრობთ აჭარის ბიზნესისა და მცირე მეწარმეებთან, რომელთაც პრობლემებს ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ, ვიწევთ სტუდიაში, გვაქვს საუბარი ამ თემაზე. ასე რომ მე ვთვლი, რომ ჩვენ აჭარის ტელევიზია რეგიონს ყოველ შემთხვევაში თავის ადგილს ყოველთვის უთმობს და ეს
და გაკეთდა ტელევიზიის იქნება თუ არა? ჩემს არ იქნება, იმიტომ რომ მე მიზეზებზე უკვე ვილაპარაკე და აღარ შევაცხენ თავს. შეიძლება იყიდოს ისევ გარკვეულ პოლიტიკას. აქ აქ დადგება ზუსტად ისევ და ისევ ისაკითხი, ისევ და ისევ NGO-ებისგან, ისევ და ისევ სხვა მედია საშუალებების მფლობელებისგან, ვინ დგას ამ ტელეკომპანიის უკან. და რამის შეიძლება ექნება თქვენთვის, ანუ პოლიტიკა იგივე დარჩება, არ დარჩება, ანუ ვინც იყიდის მე მერე იმის პოლიტიკის გამტარებელი უნდა ვიყო. ხო, შესაბამისად, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მიიღეთ ამ მოთხოვნა იმისა, რომ ხალხის იქნება ეს ტელევიზია და ხალხის პრობლემები განუშავდეს მედია ბიზნესი და ხალხი აღარ გადაიხდეს მილიონებს ტელევიზიაში. გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც იქ მუშაობენ